მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ დაგიბრუნდით ახალი რუბრიკით. ეს არის მეგობრებო, ზომბი აპოკალიფსი პირველი სერია. სიტუაცია ასეთია მეგობრებო, ჩვენ და ზომბი აპოკალიფსის დროს მშობლები დაგვეხოცა და გავიქეცით ჩვენი სოფლიდან და შემოაფარეთ ამ სოფელს, რომელიც ნაწილობრივ დანგრეულია და არის რამოდენიმე გადარჩენილი და განსაკუთრებით ეს ბავში და ჩვენ ვართ ძმები, რომელიც ერთად ვიბრძვით, რომ გადაურჩეთ ამ სასიკვდილო სამყაროს. ხოლო მეგობრებო, ვინც ახლად ბრძანდებთ იქამდე არხი გამოიწერეთ, ვიდეო გალაიქეთ მეგობრებო და დატოვეთ კომენტარი, მოგეწონებათ თუ არა ზომბი აპოკალიფსის ეპიზოდები, უფრო სწორედ ეპიზოდი. ეხლა კი დავიწყოთ და კი რას ფიქრობ, აბა მზად ხარ გადარჩენისთვის? მოგესალმებით. მზადა ვარ ძმაო, მზადა ვარ, რა ვიცი, მაგრამ ეს გადარჩა და ეს ბავში რომ გავიყვანოთ აქედან უსაფრთხოდ. ხო, გავიყვანოთ, მაგრამ მოდი დავწვეთ და ბავშვი ავაგდოთ, რა ვქნათ. აუ, იმე კარებშია ბიჭო შემოსული. აა, ორი ლოგინი არის კიდე დავწვეთ. ერთი, ო, კაი, ბა დავწვეთ. აა, მონსტრიაო მიწერს. მოდი აქ დაწეკ თუ ფრთხილად იყო, გააღე და მე დავუშვ. ჩავცხრილე ეგ არის. როგორ გააღე? საიდან გააღე? აუ, არა, მაინც არ მანებე. სადაა გასაღები არ არის? ნუ წამივიდა. ოპა, გასაღები დაითრიე? გააღე? გადავტენო ძამი და გავაღე. მე გავაღებ. ძამი. ო, კაი იცი? არა, შორია ბიჭო ეს. იქ ეს მოვანტვრე თორჩი ვაფშე. რა ხდება? მიდი. გადი. რა სიტუაციაა? ბევრი ზომბები დახოცა. ო! ვაიმე. ვაიმე! მოკლათ ბიჭო. ტყვია მიმთავრდება, გადავიტანოთ. სულ დავხოცეთ გიგო. გაი გავიძინოთ. აუ. ვა, გამიღე. აიგა. აუ, შე მონსტრიაო, რა ხდება, სად არის კიდე მონსტრი? მონსტრი? აუ, მოიცადე შენი. გოლემი იქ არის, მაგრამ არ გვეხმარება. გოლემი გაჭედილია? მე ვერ გეხმარებით, იმიტომ მეშინია ძალიან და გამოდით რა თქვენ ებრძოლეთ, მეშინია მე ვერ მოვუგებ ალბათ. კაი ბიჭო, ზომბის გეშინია? ბიჭო, ძლიერები არიან, ბევრი არიან. აუ, სახურავიდან მიყურებს, ნახე ისა. აუ, მეშინია. მოვკალი, სო. მოკლა ჯიგარი. მოვკალი. სად არის მაშინ რატო ვერ იძინებ? სოფელი ვერ დავიცვი, მე არაფერი არ შემიძლია. აუ, საწყალი გოლემი. რა ქვია ძმაო სახელი? ლუკა. რა? ლუკა მქვია რა არის? აა, არა, შემეშალა. სხვა გავიგე. გიო, იქნებ დაწვეთ და რამდენი ზომბები დაგიხოციათ, ხო ჩვენ თქვენ? ხო, ჩვენ გადარჩენისთვის ვიბრძვით. გიო, და ძმაო დავიცინე, წამოდი შენც. მოდივარ. ტყვიებზე რა ვქნათ, როდესაც ამოგვერევა. რა გავაკეთოთ? ამოგვეწურება, მერე უნდა ვიშოვოთ რამენაირად. ეს ჩვენ საკნებში კი ვნახეთ, მაგრამ მერე რა ვქნათ? ზოგათენდა. აუ ბავშვი, ე ბავშვი გაიზარდა. ბავშვი გაიზარდა, რა ხდება ძმა? ვა! ბავშვი მე ახალი კი გახდა. მე უკვე დიდი ბიჭი ვარ. დიდი ბიჭი. მოგო ცოტა ხან ვიძინო კიდე. წამო გიო, ჩვენ სოფელი დავზორო და იქნებ რამე ვიპოვეთ გადარჩენისთვის. ო. ბავშვი თვალსა და ხელს გაიზარდა ძმა. წამებში. ჯერ რა? ამის ძვალის აღება შეგვიძლია? ა? არა მე მგონი არა. არა. არ შეგვიძლია. იქ დავზოროთ ვინმე გადარჩენილები მაინც ვიპოვოთ. აა ეს ზომბია. მოდი ამას მოვკლა. გამარჯობა. გამარჯობა ისევ დიდი მადლობა გადამარჩინეთ. არაფრის და ნაჯახი ხო არა გაქვს სახლში? აი ესე ჩემი დანგრეული სახლი მოსკივში მოძებნეთ, აბა სულ არ მაქვს. ვაიმე. ო! ვაიმე ძმაო, აქ მე მგონი მოძებნა მოსკივშიო. ვაიმე! დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მოვიტანე ძმაო, გქონია სკივში. ვაიმე, მოდი ეს მოკვდეს. რამდენი ზომბია ბიჭო, სად წავიდეთ? შემოდი,. შემოდი სახლში ძალიან ცუდია. ვაიმე, ესე დავხოცი ბიჭო. ერთი ამბავია. ვაიმე, თავი დაანებე. რამდენია ბიჭო რა ხდება? ვაიმე! ძალიან ბევრნი არიან. ასე დიდხანს ვერ. სიცოცხლე არ გვიწერია. რა გავაკეთოთ? არ ვიცი, აქეთ კიდე ადამიანია. ეს ადამიანი სადმე ხო არ მივყავართ ამ ადამიანს? ვაიმე არ მოკლა. ვიღაცა გოგო გადაქცეულა ზომბად, ნახე. მისადე? კაი ბიჭო, დროულად დავტოვო სოფელი, რას ფიქრობ, თორე აქ უკვე დაგვერხება. ო, არც სხვაგან არის უკეთესი, ისე მე თუ მკითხავ, მაგრამ წავიდეთ, წავიდეთ. იქნებ ქალაქი მაინც ვიპოვოთ ბიჭო. აა ხო, ეგეც მართალია. მაგრამ არა მგონია რამე კაი ვარიანტში იყოს ან ქალაქი ან რამე, ამ წუთში ყველაფერი ცუდად იქნება ყველა ადგილი. ვაიმე. ოხ. გავიქცეთ, აქედან უნდა გავიქცეთ მე მგონი, ხო? დროს საით წავიდეთ? სხვა გზა არა გვაქვს. რამენაირად თავი გაიტანეთ. ო. ჩვენ თვითონაც შეიძლება არც მოვკვდეთ. რომ წაგიყვანოთ არ გვინდა, იმიტომ რომ პასუხისმგებლობის აღება მოგვიწევს და შეიძლება ჩვენთან ერთად დაიხოცოთ. ამიტომ ეგეც არ გვაწყობს, ამიტომ ჯობია სახლში დარჩეთ. ო! თუ რაღაცა დაიმალოთ. კაი, გავიქცეთ. ვერ ვაგებთ პასუხს თქვენ სიკვდილზე. გავიქცეთ, კი, გავიქცეთ სად წავიქცეთ? ვაიმე იჯბი დამილოუდა, სადა ხარ? აქეთ ვარ, უკან წადი, უკან წადი, უკან გავიქცეთ. ხეები გაქვს მოჭრილი? ნავი გაქვს, აუ ნავი გვინდა. ხეები გაქვს მოჭრილი? ხო, და ნავს გავაკეთებთ, ამას ღვიე. მიდი. ვაიმე წყალში ჩავარდი. ვაკეთებ ძმაო. არა ბიჭო, არა, ნავიც არ გამოვა. ნავიც არ გამოვა, წყალში კიდე ზომბები არიან. ნავიც არ გამოვა. აა, მაშინ რა უნდა გავაკეთოთ? უნდა გავიქცეთ. გავიქცევით მაინც ნავით უცბად და ვერ მოგვეკარებიან. ხო, ისეც კიდე შეიძლება, მაგრამ ეხლა ეგ ტერიტორია უნდა გავასუფთავოთ. აუ ხო, არ მაცდიან არაფერს. დამეხმარე. ვაიმე! მოდი აქ. ვაიმე იჩ წავიდი ავივსებ. არა, აქაც არიან, თავი დამანებეთ, ვაიმე. რამდენია? ვაიმე, რამდენია? არიან? თავს ისა თავს მიხედე ძმაო და მე აქეთ ვიქნები ცოტა ხანი HB ავივსო. აუ, რა დღეში ვარ? აა, მე ბარი მჭირდება ხო, ნავს ისე ვერ გავაკეთებ დავავიწყე. ო. აა, ვიცი რაც უნდა გავაკეთო ძმაო. მივხვდი უკვე. ვაიმე. ბიჭო, მგონი ტერიტორია გასუფთავე. წავიდეთ და მაღლა ავალ და ვერ მომკლავენ. ბიჭო, მგონი ტერიტორია გავასუფთავე. ო. მაღლა ავალ და ვეღარ მომკლავენ, ეგ არ სახლს. არა, სახლს აშენება არ გინდა. არა, სახლში აშენება არ გინდა. აუ! ზევით ბლოკები დავიდეთ ეგრევე, ბლოკები, პლატფორმა და ეგრევე დავდგეთ. ბლოკებით ავიდეთ ძმაო, მოდი. დამიყარე, ბლოკი დამიყარე. სად მოგიგდებ? აჰა, ძმა. უკან, უკან, უკან. ვაიმე გადამაგდო! ვაიმე რა უნდა ქნა? ხო, მანდეთ იმას ქენი. სო ეგ არის. შენ როგორ ხარ? კარგად ვარ. დიდ. ასე ტყუილად იარაღი ვერ დავხარჯოთ. ჯერ მაგ ტყუიები მე და გავისვრი რომ ესენი დავხოცო. და რა სარგებელია ამით? ხო, ეგეც მართალია. ისე ყოველთვის მომრავლდებიან. აქ დავასრულებ მეგობრებო ზომბის პირველ ეპიზოდს. იმედია მოგვეწონათ, გთხოვთ მეგობრებო არხი გამოიწეროთ, ვიდეო დაალაიქოთ და დატოვეთ კომენტარი. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში მეგობრებო, ეხლა კი ნახვამდის.